Cigni Rogorc Sulieri Sazrdo, Ramdenat Khshiradak itkhaven akhalgazrdebi Goris bibliotekas da ra gavlena ikonia pandemiam bibliotekashi vizitorta aktivobaze. Adgils sadats asobit saintereso svadasva zhanris cigni inakheba chveni zhurnalisti Estomra. 11 წლის ლუკა ლიჩელი გორის საჯარო ბიბლიოთეკის ხშირი სტუმარია. სამეცნიერო ლიტერატურა მისი საყვარელი ჟანრია და ამბობს, რომ წიგნის სიყვარული მას საკუთარი თავის განვითარებაში ეხმარება. ახალგაზრდა წუხს იმაზე, რომ მის თანატოლებში წიგნი კომპიუტერმა ჩაანაცვლა. ბიბლიოთეკაში ხშირად დავდივარ. წიგნებს იმიტომ კითხულო, რომ დიდი ბევრი ინფორმაციას ვიღებ და ძალიან დიდი სიტყვების მარაგსაც ვიღებ აქედან. უფრო მრავალფეროვანი სიტყვების მარაგი მაქვს და ყველა თანატოლს ურჩევ, რომ წაიკითხო წიგნები. შენ რა ჟანრის წიგნები გიყვარს? მეცნიერული ჟანრის წიგნები. და რა საცხოვრე, შენ თანატოლებს, შენ თანაკლასელებს რამდენად აინტერესებს უყვარს წიგნის კითხვა? უმეტესობა არ კითხულობს წიგნებს, იმიტომ რომ უფრო კომპიუტერები და ტელეფონები რომ არის, ხშირად ტელეფონებში თამაშობენ. ლიჩელის მსგავსად ბიბლიოთეკას ყოველდღიურად 50-დან 100-მდე სხვადასხვა ასაკის მკითხველი სტუმრობს. ქვეყანაში არსებულმა მძიმე ეპიდემიოლოგიურმა ვითარებამ ბიბლიოთეკის სივრცეში მკითხველთა რაოდენობა შეამცირა და ისინი ძირითადად წიგნის გატანის სერვისით სარგებლობენ. ჩვენს მიერ გამოკითხული რესპონდენტები ერთხმად თანხმდებიან, რომ წიგნი სულიერი საზრდოს მიღების საუკეთესო საშუალებაა. ძალიან მიყვარს წიგნების კითხვა. ჩემი საყვარელი ჟანრია ზღაპრები. დამატებით ინფორმაციას წიგნებიდან ვიღებთ. მიყვარს წიგნების კითხვა და მე ჩემ თანაკლასელებს და ყველას ვურჩევ, რომ წაიკითხოს წიგნი. სწავლაში მეხმარება, ლექსების დაწერაში. ხშირად ვსტუმრობ ხან ერთ კვირაში, ხან 10 დღეში. აი, ხშირად, იმიტომ აქტიური მკითხველი ვარ მე ამ ბიბლიოთეკისა. და იმიტომ ქართულ ლიტერატურას ვანიჭებ, ქართულ მწერლებს და ქართულ ლიტერატურას. ის თაგონება არის, რაღაცა ისა, რომ იარსებოს ადამიანმა სულიერად არსებობა ხო გინდა ადამიანს. როგორც ადამიანს საკვები უნდა, ისე უნდა სულიერი საკვები, ეს არის წიგნი და აბა რას ვიცავ. გორის საჯარო ბიბლიოთეკაში ამ ეტაპზე 36000-მდე სხვადასხვა ენის და ჟანრის წიგნებია დაცული. აქედან 80% ქართული, ხოლო 20% უცხოური ლიტერატურაა. როგორც გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ბიბლიოთეკების გაერთიანების უფროსმა ნანა კარკაძემ განაცხადა, დაწესებულებაში წიგნის ფონდი მუდმივად ივსება. კითხულთა უმეტესობა კი უპირატესობას მხატვრულ ლიტერატურას ანიჭებს. გორის საჯარო ბიბლიოთეკის საცავში 36000 წიგნამდე არის დაცული. თვითონ საჯარო ბიბლიოთეკას დიდი საცავები არ აქვს. ყველა ჟანრის წიგნებია ჩვენთან, ყველა თემა შეეხება. არის მხატვრული, არის დარგობრივი, ყველა დარგზე. შეიძლება დიდი მოცულობით არ იყოს ეს წიგნები, მაგრამ ყველა დარგს მოიცავს, ყველა ჟანრს მოიცავს ჩვენი ბიბლიოთეკის ფონდი. უცხოური, ყველა ქვეყნის, ლამის ყველა ქვეყნის, რაც ქართულადაა ნათარგმნი. გვაქვს რუსულენოვანი წიგნები, გვაქვს ფრანგულენოვანი და განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს, რომ გვაქვს ამერიკის კუთხე, სადაც ინგლისურენოვანი თანამედროვეც და კლასიკაც გვამარაგებენ ამერიკის საერთაშორისო ძალიან კარგად. გორის საჯარო ბიბლიოთეკაში ფუნქციონირებს ამერიკული კუთხეც, სადაც მსურველებს შესაძლებლობა აქვთ სხვადასხვა ავტორის შემოქმედებას ორიგინალში გაეცნონ.